ერთის მხრივ შეთავაზებები, რომელიც ჩვენ ამოვიკითხეთ ჯო უილსონის მიერ მომზადებულ აქტში, მეორეს მხრივ სანქციები, რომელიც ძალიან ახლოს არის ბიძინა ივანიშვილთან. აი რა ზღვარია ეს და რა შეიძლება ჩავთვალოთ, აი ბოლო წერტილად, რის შემდეგაც შეერთებული შტატები გადადგავს უკვე კონკრეტულ ნაბიჯს და კიდევ ერთხელ კარგად რომ ავუხსნათ ჩვენს მოქალაქეებს, რა არჩევანის წინაშე ვდგავართ ახლა ჩვენ ყველანი. მე რო ყველას მიმართ იყო კრიტიკული და ვინმე არ გამონჩეს, შეერთებული შტატებიც უნდა გავაკრიტიკო, იმიტომ რომ ის რაც ახლა ხდება არის დაგვიანებული. საფრთხეს, მაგალითად მუქარას განსაკუთრებით სანქციების უფრო დიდი ეფექტი აქვს ხოლმე, როდესაც ის კეთდება გარკვეული პროცესის წინ, რომლის გაგრძელებაზე ესა თუ ის თავრობა ხელისუფლება შემდეგ დაფიქრდება და დაითვლის თქვა რა უღირს რა არ უღირს და ჩემი აზრით ეს პროცესი ძალიან შორს იყო წასული, როდესაც პირველად ჩვენ დავიწყეთ მოვისმინეთ სანქციების თემა შეერთებულ დაგვიანებული, მაგრამ აუცილებელი კი ბატონო საფასურის გადახდა უნდა მოხდეს, ეს სრულიად უეჭველია. მეორე, საერთაშორის მინდა პასუხი გავცე კიდევ ერთ თემას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თავდასხმებს ჩვენს მოკავშირეებზე ასაღებენ ხოლმე საქართველოს სუვერენიტეტის დაცვად. ამ დროს და ძალიან ბევრი მინახავს კომენტარები ჩვეულებრივი ადამიანებისგან, რომ დიახაც, რატო უნდა ერეოდნენ ჩვენ საქმეებში ვიღაცა სხვა ქვეყნები და ასე შემდეგ და ნუ ძალიან გულიწყდება ხოლმე, მაგრამ აი როგორ უნდა უთხრა ადამიანს, რომ შენ ნახევრად გამათხოვრებული ყოფის პირობებში, რომელიც ამ ხელისუფლების ბრალია, რომელიც შენი ეკონომიკური სიდუღჭირე არის შედეგი იმისა, თუ როგორ გამდიდრდნენ შენს ხარჯზე ეს ხალხი, ხო? შენ რომ იცავ ამ მილიონერების უფლებას, რომ დაარღვიონ შენი ქვეყნის კანონმდებლობა, ეს არ არის სუვერენიტეტის დაცვა. ეს არის უკეთეს შემთხვევაში კონკრეტული ერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის სუვერენიტეტის სინამდვილეში მისი თვითმყოფელობის სისტემის დაცვა, რომელიც შენ ხარჯზე არსებობს, შენი ინტერესების ხარჯზე არსებობს. ეს სუვერენიტეტის ხო დაახლოებით იმ მოდულაციით შემოაქვთ, ასე ვთქვათ, რასაც სუვერენული დემოკრატია საერთოდ ეს ცნება, იმიტომ რომ მე ბათუ და ჩვენ ვიცავთ საქართველოს სუვერენიტეტს, მის უფლებას იყოს დამოუკიდებელი, იყოს წარმატებული და უფლებას, რომ ამ ქვეყნიდან არ გარბოდეს ეს ხალხი თავის საშველად. ჩემგან ხო არ გარბის, არა ამ ხელისუფლებისგან გარბის და მას ვინც იცავს, რა ვიცი, ამაზე ფიქრობ საერთოდ, რომ იცავს მის უფლებას, რომ დაარღვიოს მოქალაქეების უფლებები და მათი კეთილდღეობის ხარჯზე გააგრძელოს გამდიდრება, ხო? შესაბამისად, ხო, და მეორე კიდევ, ევროკავშირს ჩვენ მივეცით უფლება კონკრეტული მითითებები მოგცეს იმასთან დაკავშირებით, რა არის მისაღები და რა არის, იმიტომ რომ ჩვენ განვაცხადეთ, რომ გვინდა ვიყოთ ევროკავშირის წევრი, რაც დაკავშირებულია საერთო წესების გაზიარებასთან. ეხლა ევროკავშირის წესების კი არა, ჩვენი კონსტიტუციის დაცვაზე არის საქმე. ჩვენ ჯერ არც კი მიგვიღია უამრავი სტანდარტი, რომელიც ევროკავშირისთვის არის სავალდებულო, ეს ხელისუფლება ყოველდღიურად ფეხქვეშ თელოს საქართველოს კონსტიტუციას, ჩვენს კანონებს და თქვენს უფლებებს და რა ვიცი ხა, როდესაც აი ამ გამათხოვრებულ ხალხს ძალით მე ექაჩება და გამოყავს თავისი უფლებების დასაცავად მათ ინტერესების ხარჯზე, არ ვიცი ამაზე უბედურება რა უნდა იყოს. და გეუბნება აგერ, აი არჩევანი ამ არჩევნებზე იქნება ძალიან მარტივი. გააკეთე სწორი არჩევანი, გააგრძელე დემოკრატიული განვითარება და შენ გეყოლება სანდო მეგობარ, რომელმაც აქამდე მოგიყვანა სხვათაშორის, ეს არ ითვლება რა, ფლარად 90-იანი წლების შიმშილში და სიბნელეში რო ვიღებდით იმ დახმარებას, მაგის ხარჯზე ვიყავით. დღეს რომ უკვე დაიწყო შეერთებული შტატების საელჩო განვითარების სააგენტომ დაკეტვა სხვადასხვა პროგრამების, ეს პირადად ამ ადამიანებზე არ აისახება, ვინც იღებდა, ვინც იყო ბენეფიციარი ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის, 1000 სოციალური პროგრამის. ხო? ასე რომ ეს ჩვენი სუვერენიტეტის დაცვაც არის და თითოეული ელემენტი, ვისაც გონია, რომ ეს მას არ ეხება, იმ ადამიანის კეთილდღეობასაც ეხება და ამ არჩევნებში მას შეუძლია გააკეთოს ძალიან მარტივი არჩევანი. ან ნორმალურ განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნად
ჩამოყალიბება ან გადაგწევა რუსეთის რაღაც მიღჩუებულ ღარიბ უფლებო გუბერნიატორს. და ყველასგან იზოლირებულს, კი ბატონო, რაც უნდა რომ საქართველოს იზოლირება გამოვლილი აქვს თავის ისტორიაში ბევრჯერ და ყოველ ჯერზე როდესაც ის წყდებოდა ევროპულ წიაღს, ჯერ კიდევ ევროპა რომ არ იყო, აი რომაულ წიაღს, რამდენჯერაც ჩაიჭრა საქართველოს კავშირი დასავლურ სამყაროს, იმდენ ჯერ მზე ჩაესვენა საქართველოს სახელმწიფოებრიობა. კი ბატონო.